მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ განვიხილავთ ქვებს. მოკლედ, ჩვენი ქვების აგროვების კრიტერიუმები ესეთია: უნდა ავაგროვოთ მინიმუმ 5 მრგვალი ქვა, მინიმუმ 5 ოთხკუთხედი ქვა, უნდა ავაგროვოთ მინიმუმ 10 ჭრილი ქვა და უნდა ავაგროვოთ მინიმუმ 5 ზოლიანი ქვა და უნდა ვიპოვო მინიმუმ 16 მასკბილი. აი ეს ნახევრად მზე და ნახევრად მთვარე ძალიან კარგია და ეს თეთრი ქვაც. კიდევ ეს ზოლებიანი ქვაც კარგია. ეს ქვაც ძალიან ლამაზია, მაგრამ ხეთრს წამოიღებ. ეს პრიგერა ქვაც ძალიან კარგია. და უკვე მე-6 ჭრილი ქვა გვაქვს. უკვე მე-7 ჭრილი ქვა არის ეს ზოლებიანი ქვა არის მეორე. ეს მესამე ზოლებიანი ქვაა უკვე. ჭრილი ქვები ძალიან ბევრი გვაქვს, უკვე 2 ცალი გვაკლია და ოთხკუთხედი ქვა ვიპოვეთ. ერთი ზოლებიანია, უკვე მე-15 ქვაზე ვართ. ეს მე-16 ქვა და ამას ვერაფერში გავიყვან. და კიდევ ოთხკუთხედი ქვა არის ეს და მეორე ოთხკუთხედი ქვაა დღეს. და თომას კბილი ვიპოვეთ უკვე. პირველი თომას კბილია. და პირველი მრგვალი ქვაც ვიპოვეთ. ვა, ეს რა ლამაზი ქვა. ამას სახში წავიღებ აუცილებლად. ლამაზია, ამას აუცილებლად დავაგებს სახში. თან ჭრელი ქვა და მე-9 ჭრელი ქვა ეს. ამ khoსაც დავაგებს სახში აუცილებლად. კიდევ ერთი ჭრელი ქვა და დავხურეთ ჭრელი ქვები. ამას აუცილებლად დავაგებს სახში, ძალიან ლამაზია. ეს ჭრელი ქვა და დღეს არა გვაქვს ჭრელი ქვების კრიტერიუმი. აქ მე-5 ზოლიანი ქვა და ზოლიანი ქვებით დავხურეთ უკვე. 29 ქვაზე. აქ კიდევ ერთი ჭრელი ქვა ვიპოვეთ. კიდევ ერთი ჭრელი ქვა უკვე. ძალიან ბევრია ეს. კიდევ ერთი ჭრელი ქვა უკვე 3-ით გადავაცდით. და კიდევ ერთი ჭრელი ქვა. კიდევ ერთი ჭრელი ქვა. ძალიან ლამაზებია ისინი. და კიდევ 3 ცალი ჭრელი ქვა. ესეც ჭრელი ქვა არის. ჯერჯერობით თომას კბილი გვაქვს ერთი ცალი და მრგვალი ქვაც ერთი ცალი. კიდევ ჭრელი ქვა ვიპოვეთ. 39 ქვაზე ვართ რაოდენობაში. აქ მეორე თომას კბილი ვიპოვეთ. ეს ჭრელი ქვა არის. კიდევ 2 ქვა. ძალიან ლამაზი ჭრელი ქვა იყო და აქ ძალიან ლამაზი მრგვალი ქვა ვიპოვეთ. ეს ნოკია ვიპოვეთ. ქვა იყო და ნოკია ეწერა Z. და დრაკონის კვერცხი ვიპოვეთ.
და ბოლოს ტყეში დავიკარგე და მიტოვეთ.